Ძლიერმაწვიმამ პრობლემები შექმნა თამარის დასახლებაში დატყორილია თამარ მეფის გამზირი. ცენტრალურ საავტომობილო გზაზე მოსახლეობის თქმით წყალი ყოველი გაწვიმების დროს დგება. როგორც ადგილობრივები ამბობენ, წყალი ყველაზე მეტად პრობლემას საბავშვო ბაღს უქმნის. მათი განმარტებით პრობლემა არასწორად ჩატარებული მიწისქვეშა სამუშაოების შედეგია. ამტკიცებენ, რომ მერის შესაბამის სამსახურებს არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. ბატონო, ვერ მოხერხდა პრობლემის აღმოფხვრა, მედიაში კომენტარს არ აკეთებენ. კეთები ტრუბები შეიცვალა ერთი პერიოდი, მაგრამ ისევლე ისე წყალი დგება. შეცვლით, შეცვალეს, მაგრამ შედეგი არაა, არანაირი შედეგი. სხვა შემოსასვლელი გააქვთ ალბათ? სხვა შემოსასვლელი იქეთ ამ ხრიდანაა, იქაც მწვალობენ. პატარა შემოსასვლელია და ეკლესიის ხრიდან დადის ბაღის ხალხი, რომ შემოყავენ, იქედან შემოდიან. ერთი იგივე პრობლემა არის საქანე. მოვლენ, გაწმენდვეთ იმ სანიაღრო არხს, კიდევ ის პრობლემა. თუ იქ მილი ვერ ატარებს, იმ დანიშნულების ხალხს დაცვამ საჭიროა. გზის სამხედროების კუთხეს რომ არის, იქ შეცვალეს, მაგრამ ეს წყლის გადართვა არ მომხდარა იქეთ. სერიოზული წვიმა რომ არის, ახლა ეს თოვლისა და მეიმატა. და ისე ყოველ გაწვიმებაზე სერიოზული წვიმა რომ ხდება ასე.